სამხედრო პოლიგონზე დასავლეთ ოპერატიული დაჯგუფების არტილერიო სწავლება მიმდინარეობს. წვრთნების მიზანი ბატალიონის დონეზე ქვედანაყოფის საბრძოლო მომზადების შემოწმება. Სწავლება სამ ეტაპადაა დაგეგმილი. Პირველ ეტაპზე წვრთნაში ჩართულია მეორე საარტილერიო ბრიგადის რეაქტიული ბატარეა და მეორე ქვეითი ბრიგადის საარტილერიო ბატალიონი. Მეორე ეტაპზე მესამე ქვეითი ბრიგადის არტილერისტები ჩართვებიან, ხოლო დასკვნით ეტაპზე წვრთნებს მეორე საარტილერიო ბრიგადა დამოუკიდებლად განახორციელებს. Საარტილერიო მომზადება 31 აგვისტოს დასრულდება. Morfolos poligonze, mim dinare obs, tasaule te operativul dajgupebi, sa artilerio kvedana kopebi, sa vele sa vleba, sa las monacile obas rebuloben, meore sa artilerio brigadis reactivului batalioni, ta meore kveiti brigadis sa artilerio divizioni. Agnișnuli sa vlebis mizania, sa artilerio kvedana kopebi, sa vzolum zadkopni șemocbeba, sa vzolum strolebit, batalionis tonese. Talanjihes raionში სამაშველო საძიებო ოპერაციები თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი ვერტფრენების საშუალებით ხორციელდება. Წინასწარი ინფორმაციით ქართულ მოყვარულ მთასველთა ჯგუფმა ტალანჯიხის რაიონში მდებარე ჯითაგვალას მწვერვალისკენ სულ ორი დღის წინ დაიწყო. Არსებული ინფორმაციის თანახმად 3200 მეტრზე ექსპედიციის ერთ-ერთი წევრი დაგორდა, რის გამოც მეტი ხილობები და სხეულის დაზიანებები მიიღო და სწრაფად შველა საჭიროებდა. Ექსპედიციის სხვა წევრებმა გზის გაგრძელება ვეღარ შეძლეს. Am dreptul și negan să acumete să amenință să gândă pe situația de martuși departamente. Să amășoale mom zade bista reagire bi să amartolos mașoale bi amove să amartolos o prost Gheorghi Zagnitis Hanzuan lobit stroli samtus pe sahciorul lobit cu laugare acțoven să zie bogonis țiepeps. Cinegan sakmete sa ministrul stanam șomlebmat arsul și nesamartleviat a scras o tmuță tormet a staba de buli, a kaki pe kurdobis pral de bite a gaves. Cam ce bam da adgina rom pral de bulma gvian gamite doplis garus raioni sopel sam regloși, zminda serapime saroveli sahelobis eclesia și parulat și acțeda șețerui scutidem pulimoi param. Samartaldam ce avem aceata rebul operativului sam zebrode sa gamuzie bogonizie pe bișe de gat, a kaki pe dane șaulis ceadenis meoret resta a gaves. Აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. Soplio poliției და სახანძრო სამსახურის სპორტულ ოლიმპიადაზე ქართველმა პოლიციელმა მოკრივემ ედუარდ დიმერლიშვილმა ოქროს მედალი მოიპოვა. Იგი ფინალურ შეხვედრაში ფრანგ სპორტსმენს შეხვდა. Დაძაბული ორთაბრძოლა ქართველმა მოკრივემ გამარჯვებით დაასრულა და ოქროს მედალიც დაისაკუთრა. Იმავე დღეს ქართველმა მკლავჭიდელებმა 6 ოქროს და 1 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოასპარეზე თენგიზ ედილაშვილმა მარჯვენა და მარცხენა ხელით გამართულ შეჯიბრში გამოვიდა და 2 ოქროს მედალი დაისაკუთრა. ვლადიმერ გობახიძემ 80 კილოგრამ წონით კატეგორიაში ასევე 2 ხელით იასპარეზა და 2 ოქროს მედალი მოიპოვა. Მძიმე წონით კატეგორიაში ლევან საგინაშვილმაც ასევე 2 ხელით იბრძოლა და მანაც 2 ოქროს მედალი აიღო. 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში კი გელა გელიაშვილმა გაიმარჯვა და ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ირლანდიაში ქალაქ ბელფასტში გამართულ მსოფლიო პოლიციისა და სახანძრო სამსახურის სპორტულ ოლიმპიადაზე წელს პირველად მიიღო საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაკრებმა მონაწილეობა. Მოხარული ვარ, რომ გავიმარჯვე ძიმეწონით კატეგორიაში ორივე ხელში, მარცხენაშიც და მარჯვენაშიც. ეს გამარჯვება მინდა მიუძღვნა საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ მებრძოლებს. მოვიგე 100 კილო მარჯვენა მარცხენა ხელით, ავიღე 2 ოქროს მედალი. მოხარული ვარ, ტარდება ასეთი შეჯიბრებები. დიდი მადლობა ჩვენ ხელმძღვანელობას და გამარჯვებას უძღვით ჩვენ ქვეყანას, ჩვენ საქართველოს. დასრულდა მსოფლიო ჩემპიონატი ირლანდიაში, ქალაქ ბელფასტში, მსოფლიო ჩემპიონატი კრივში, სადაც ვიღებდი მონაწილეობას. მქონდა რთული შეხვედრები, სადაც გავიმარჯვე და გავხდი ჩემპიონი. დიდ მადლობას მოუხდი შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ მოგვეცა საშუალება ამ დონის შეჯიბრში მიგვეღო მონაწილეობა. ყველა სპორტსმენს ულოცავ, ყველა ქართველ სპორტსმენს გამარჯვებას. Am medal să uzuni, ce am șoblos, dar ce am ujax.
რუსეთსა და შეერთებულ შტატებს ბევრი საერთო ინტერესი აქვთ. ეს განცხადება ამერიკის სახელმწიფო მდივანმა რუს კოლეგასთან შეხვედრის დროს გააკეთა. ჯონ კერი აღნიშნა, რომ ორ ქვეყანას შორის არსებობს ინტერესთა კონფლიქტი და ეს არ ეხება მხოლოდ სნოუდენის თემას. თუმცა მიუხედავად ამისა, ლავროვთან შეხვედრა მნიშვნელოვანი იყო. თავის მხრივ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, რომ ამერიკასა და რუსეთზე ბევრი რამაა დამოკიდებული, ამიტომ ისინი ისე უნდა მოიქცნენ, როგორც ზრდასრულ ადამიანებს შეეფერებათ. Ოცდაექვსი სამართალდამცავი დაშავდა ბელფასტში მომხდარი შეტაკებების შედეგად. ერთმანეთს კათოლიკეები და პროტესტანტები დაუპირისპირდნენ. შეტაკება მაშინ მოხდა, როდესაც პროტესტანტებმა გზა გადაუკეტეს კათოლიკეებს, რომლებიც მცდელობას აწყობდნენ. სამართალდამცავებმა მხარეების შეჩერება წყლის ჭავლის საშუალებით მოახერხა. შეერთებული შტატების საელჩოები, რომლებიც ტერორისტული საფრთხების გამო მუშაობას შეაჩერეს, ორ შაბათიდან ფუნქციონირებას აღადგენენ. გავრცელებული ინფორმაციით, მუშაობას 18 საელჩო განაახლებს. იემენში განთავსებული ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მუშაობას სავარაუდოდ არ განაახლებს. ამერიკის საელჩოები მას შემდეგ დაიხურა, რაც ამერიკის უსაფრთხოების სამსახურებს ხელთ ჩაუვარდათ ალ-ქაიდას ლიდერების სატელეფონო საუბრები. ისინი მოსალოდნელ ტერაქტებზე საუბრობდნენ. Italienul მეცნიერებმა Mona Lisa Saplavi აღმოაჩინეს. Მკვლევარებმა Saplavi ფლორენციელი აბრეშუმით მოვაჭრე Francisco del Giocondas ოჯახში აღმოაჩინეს. მეცნიერები ახლა გეგმავენ შეადარონ DNA-ის ანალიზის მონაცემები, რომელიც მათ მონასტერში აღმოაჩინეს.